TBC Capital, da, America s-a ocupat de macrosectorul, funcție pe sumă spinzelă, am funcție pe sahal, tot avit sacartul turbulentul, soplul și America s-a ocupat de seuri companie, bisaite și orice s-a pines, institute, da, America s-a ocupat de aromat genul BS Reboten. TBC Cupism, Tower Economist, TBC Capital, sclub, bisimortul, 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 s-a ocupat de seuri macroeconomicul, da, sectorul lit intensiv, da, prognoze pe mimoichles. TBC Capital, macroeconomicul, da, nahle, bisimortul, economicul, zdrda normalizebis procesi, ai da cheheba TBC Capitalis sektorul ganakhlebas, turizmidan miqebuli shemusavlebis 2019 წლის დონეზე, აღდგენაში მიგრაციას აქვს დიდი წვლილი. Ამ ანგარიშის მიხედვით, მიგრაციამ განსაზღვრა 2022 წლის უძრავი ქონების, განსაკუთრებით კი გაქირავების ბაზარიც, სადაც ფასები ოქტომბერში 120%-ით ზრდას აჩვენებს. ქირაზე ფასების ზრდამ კი ბინის საინვესტიციო მიზნით შეძენის მსურველთა რაოდენობა გაზარდა. TBC Capitalis პროგნოზითვე უძრავი ქონების ფასები 2024 წლიდან ცირე და კორექტირდება სხვა დანარჩენთან დაკავშირებით თავად TBC Capitalis წარმომადგენლებს მოუსმინათ. Როგორც ამერიკის სავაჭრო პალატის, ასევე TBC-ის ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის ბიზნესების მხარდაჭერა ამ ქვეყანაში. Ჩვენ ვიფიქრეთ ერთად, რომ რადგან 2022 წელი სრულდება, 2023 წელი იწყება და ყველა საინტერესებს უკეთ რა მოლოდინებზე შეიძლება დავამყაროთ ბიზნეს ინდუსტრიებმა ჩვენი შემდგომი გეგმები, გავაცნოთ ჩვენი კვლევები და ჩვენი მიგნებები, როგორც ამ წელთან დაკავშირებით, ასევე რა მოლოდინები გვაქვს 2023 წელთან დაკავშირებით და ასევე საინტერესო იყო დისკუსია იმ კუთხით, რომ გაცნობასთან ერთად იყო კითხვა-პასუხი და საინტერესო ასევე რჩევების მიღება ბიზნეს სექტორის მიმართულებით და წარმომადგენლების მხრიდან. დღეს ჩვენ გვქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა TBC Capital-თან პარტნიორობით, სადაც ჩვენ მიმოვიხილეთ ჯერთი რა თქმა უნდა გლობალური გამოწვევები, რომლებიც დღეს მსოფლიო ეკონომიკაში არსებობს და მათი ზეგავლენა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაზე, კერძოდ ბიზნესზე, მიმდინარე პროცესებზე და ასევე რამოდენიმე უკვე სექტორული საკითხი ეკონომიკის სხვადასხვა სფეროში. Ეს გახლავთ უძრავი ქონება, ეს გახლავთ ტურიზმის სექტორი, ეს გახლავთ ლოგისტიკა და სხვები.